ქართველი სომელიეები და მეღვინეები ქართული ღვინის პოტენციალზე საუბრისას აღნიშნავენ, რომ ბოლო 5 წელში გაუმჯობესებულია როგორც ღვინის ხარისხი, ასევე მისი გემური თვისებები. თუმცა მათივე თქმით, მომდევნო 5 წელში კომპანიებს ამ ყველაფერზე კვლავ ბევრი სამუშაო აქვთ. საქართველოს სომელიეთა ასოციაციის წევრები მიიჩნევენ, რომ ქართულ მეღვინეებს დღეს უკვე პრეტენზია მთელი მსოფლიოს საექსპორტო ბაზრებზე შესაძლოა ჰქონდეთ. თუმცა რიგი საკითხები მოვლენების ამგვარ განვითარებას მაინც აფერხებს. მაგალითად, როგორიცაა ხარისხიანი ღვინის დიდი რაოდენობით წარმოება, რადგან სხვა ქვეყნებს ეს პრობლემა არ უდგათ და ისინი საერთაშორისო ბაზრებზე ქართული ღვინის პირდაპირი კონკურენტები არიან. სამიზნე ბაზრებზე საუბრისას კომპანიების წარმომადგენლები ევროპას, ამერიკის შეერთებულ შტატებს და აზიის ქვეყნებს ასახელებენ. ბევრ ბაზარზე გვაქვს რეალურად კარგი პოტენციალი, როგორც ქართული ჯიშების უნიკალურობით და ასევე თვითონ ქართული ქვევრის ტექნოლოგიით, ღვინის წარმოებით. ანუ ჩვენი ნიშა არის ეს, შეიძლება ითქვას, რადგან მოცულობით და რაოდენობით არ არის შესაძლებელი, რომ გაუწიოთ კონკურენცია ისეთ დიდ ღვინის ქვეყნებს, როგორიც არის თუნდაც საფრანგეთი, თუნდაც იტალია, მოკლედ მოცულობით ამათ ვერ შევეჯიბრებით. ბიზნეს შეიცვალა, შეხედულებები შეიცვალა, დამოკიდებულება შეიცვალა, მიდგომა შეიცვალა და რა თქმა უნდა უკვე მივდივართ რაღაცა იმ ფაზამდე, რომ კარგი ხარისხის დაჭერა თურმე შესაძლებელი ყოფილა. სოფლიო ღვინის რუქაზე ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ ვცდილობთ ადგილის დაკავებას, თუმცა ალბათ უახლოეს 5 წელიწადში შევძლებთ რაღაცა კონკრეტულ პოზიციამდე მისვლას. მქონდა ევროპის ქვეყნებში, მათ შორის ჩინეთზე კიდევ ისე მიდის აქტიური, იმიტომ საკმაოდ დიდი ბაზარი არის. წინა წელს მქონდა გერმანია, მქონდა პოლონეთი, თუმცა ნუ გერმანია ისეთია, სადაც მთელი მსოფლიოდან და მათ შორის ევროპის ქვეყნებიდან, მათ შორის ამერიკიდან საკმაოდ დიდი, ანუ ეს არის ძალიან მოცულობითი და მხოლოდ ერთ ქვეყანაზე არ არის. და ნუ ამ შემთხვევაში უფრო მეტად ევროპის ბაზარზე მათ შორის ურთიერთობების გაცილებით მარტივდება, გაცილებით იზრდება და მათ შორის აზიის ქვეყნები ნუ რჩება. რაც შეეხება მცირე მარნების წარმომადგენლებს, მათი თქმით, წლიდან წლამდე ბევრი გამოწვევა აქვთ, მათ შორის სარეალიზაციო მიმართულებით და ექსპორტზე გასვლით, თუმცა ისინი თავის დამკვიდრებას აქტიურად ცდილობენ. საექსპორტო თვალსაზრისით სამიზნე ბაზარი რა თქმა უნდა არის დასავლური ქვეყნები, ევროპის ქვეყნები, მიუხედავად იმისა, რომ ტრადიციული მეღვინეობის ქვეყნებიდან საფრანგეთი, იტალია, გერმანია, ესპანეთი საკმაოდ მძლავრად არიან დამკვიდრებული, ასე ვთქვათ, ღვინის სფეროს მეღვინეობის სექტორში, ქართულ ღვინოს ფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა ეკავოს სათანადო ადგილი. 19-20 წლის მოსავალი კი გაყიდული გვაქვს, 21 წლის მოსავალისას რა თქმა უნდა ექსპორტზე იყო აღებული, 2021 წლის მოსავლის ექსპორტსაც ველოდებით. რა თქმა უნდა, სრულად რაც გქონდა. ასე ვიყიდებ სიგნალს ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე, როგორც ქუთაისში, ისევე თბილისში. ღვინის ექსპორტი გაიზარდა. წელს პირველ კვარტალში საექსპორტო ბაზრებზე 56 მილიონი დოლარის ღვინო გავიდა. ამჟამად 1 ლიტრი ღვინის საშუალო საექსპორტო ფასი 2.92 დოლარია. გასული წლის ამავე პერიოდში საშუალო საექსპორტო ფასი 2.98 დოლარი იყო.